მოგესალმებით. აი ახლა ვართ ლისზე. მე და ჩემი კოლეგა, პარტნიორი. მოგესალმებით. მაიკო. ეხლა ჩვენ ვემზადებით საქალაქო პრეზენტაციაზე თვის, რომელიც ჩატარდება 7 დეკემბერს. ყველას გიწევთ, სურვილი ვისაც გაქვთ, მომწერეთ პირადში, რომ დავჯაშნოთ ადგილები და შეიძინოთ ბილეთები. რა იქნება ამ საქალაქო პრეზენტაციაზე, მაიკო, აბა მოუყვეთ. საქალაქო პრეზენტაციაზე პირველ რიგში ერთმანეთისგან გაარჩევთ მკურნალობას და ჯანმრთელად ყოფნას, ეს ორი განსხვავებული რამ არის. ვისწავლეთ, როგორ აიცილოთ თავიდან ზედმეტი ვიზიტი ექიმთან, ასევე გეცოდინებათ ის ნაბიჯები, კონცეპტუალური ნაბიჯები, რომელიც აწეპილიდან რეცეპტურამდე მიყვებათ ნაბიჯ-ნაბიჯ. ეს არის საოცარი გზა, რომელიც აპრობირებულია, საკუთარ თავზე გამოცდილი მაქვს უკვე 12 წელიწადია და რეალურად მუშაობს. არის აბსოლუტურად ფიზიოლოგიური, უსაფრთხო და ეფექტური. ასევე იქნება საინტერესო საჩუქრები და განიხილება დამატებითი შემოსავლის შესაძლებლობა. დღევანდელ რეალობაში ნამდვილად არ იქნება ზედმეტი განვიხილოთ კიდევ ერთი დამატებითი შემოსავალი. როგორ ფიქრობთ? კი, ნამდვილად ეგრეა. მინდა უბრალოდ კიდე დავამატო, რომ ეს ყველაფერი იმდენად ბუნებრივად ხდება ორგანიზმისთვის ფიზიოლოგიურად, როგორც თქვა მაიკომ, რომ უჯრედულ დონეზე ხდება ეს ყველაფერი გაჯანსაღება, რომ ადამიანი არანაირ დისკომფორტს არ გრძნობს. ეს არის ძალიან მთავარი, იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი სხვადასხვა მეთოდები გაწმენდის, დეტოქსის, მაგრამ ამ პერიოდში, დეტოქსის პერიოდი, ადამიანი არის ფაქტობრივად აი სანატორიუმის სახლში, ხო რა, სახლის პირობებში. ძალიან ბევრი ისეთი მეთოდებია, რომელიც ადამიანს უჭირს გაკეთება, იმიტომ რომ იქ შიმშილი უნდა, იქ რაღაცა უნდა, მერე ენერგია არა აქვს პირიქით, ესეთი მოთენთილობა აქვს და აბსოლუტურად შრომის უნარიანი და ამ შემთხვევაში, დიახ, ხო, რაც ყველაზე მთავარია, აბსოლუტურად ხარ შრომის უნარიანი და გაქვს, ანუ ჩვეულებრივად აგრძელებ ცხოვრების რიცხვს, ჩვეულებრივად კი არა, უფრო ენერგიულიც ხდები კიდევაც და ძალიან ბევრი პრობლემები გიგვარდება, როგორც ძილი, ასევე ვთქვათ, შეშუპებები და ესე შემდეგ. ამ ყველაფერს, ამ ინფორმაციას, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს გაიცნობთ, შეისწავლით და გაგიზიარებთ 7 დეკემბერს სასტუმრო ბილტმორში. საოცარი შეხვედრა გელოდებათ. საოცარი შეხვედრა გელოდებათ. მოგწერეთ პირადში და აუცილებლად უნდა დაჯავშნოთ ადგილი, ხო, იყიდოთ ბილეთი, რომ იმიტომ რომ ადგილები შეზღუდულია, რა თქმა უნდა. აბსოლუტურად სიმბოლური ფასია და ხო, 30 ლარი არც არის, მე მგონი, სასალაპარაკო. ნამდვილად ღირს განხილვას. კი. შეხვედრამდე. შეხვედრამდე.